საღამოში დოვის 17 საათი 14 წუთი სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას არ დაიდარდო სტუდიიდან დღეს არის 4 შაბათი და ეთერში გადაცემა გზა ჯვარედინი მადლობა ყველა იმ ადამიანს ვინც გვიყურებს ვინც გვისმენს და ვინც ჩვენთან ერთად იქნება უახლოესი 1 საათის განმავლობაში მივესალმები ეზოთერიკოს ანზორ ოდიშარიას მივესალმები ჩვენს მაყურებელს მსმენელს უსურებ წარმატებულ დღეს საღამოს და შესაბამისად კვირას იმიტომ რომ ჩვენ ახალ საინტერესო პერიოდებს ვიწყებთ, ჯერ არ დაგვიწყებთ. როდი დაიწყება საინტერესო პერიოდი? ოქტომბრის თვე და ჩვენ ძალიან ადრე, როცა მე-5 თვეს აპრილ-მაისში აღნიშნავდით იმას, რომ ოქტომბერი დეკემბრამდე ეს იქნებოდა ცოტათი რთული პერიოდი, როცა მოგვიწევდა მიბრუნება გარკვეულ სირთულეებთან, რომელიც მარტი, თებერვალი, აპრილის პერიოდში მსოფლიო დონეზე არსებობდა და მათ შორის საქართველოსაც ამ ყველაფერმა გარკვეული პრობლემები მოუტანა. ამიტომაც ვინც გაფრთხილებულია, შეიარაღებულია, მომზადებულია და თავის დაცვა უფრო მეტად შეუძლია და ნაკლები სტრესი ელოდება, ოქტომბრიდან ჩვენ გვეწყება ეს რთული პერიოდი, დიდი გარდაქმნების პერიოდი იწყება დეკემბრამდე. და ესე იგი ოქტომბრიდან დეკემბრამდე 2 თვე, თუ ოქტომბრის ბოლოსკენ უფრო? ფაქტიურად 3 თვე გამოდის მთლიანობაში, ეს არის დაძაბული პერიოდი მსოფლიოსთვის და რა თქმა უნდა ეს ხო ფერი ცოტათი ჩვენსაც იქონიებს გავლენას. უკვე შემდეგი იანვარი, ახალი წლის შემდეგ იანვარი, თებერვალი უკვე რა თქმა უნდა სხვა მიმართულებებით გადავართ, სხვა სიკეთეები დადგება ჩვენს ცხოვრებაში. ეს სამი თვის მანძილზე წყდება ძალიან ბევრი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მიმართულების საკითხი, მათი რაობა, ვინაობა გამოვლინდება, იქნება გარკვეული აგრესიული ფონი, იმიტომ რომ ყველას მოუნდება რომ გადარჩეს და თავი ახალ სამყაროში თავისი ადგილი მეტწილად ფუნქციურად შეინარჩუნოს. ამიტომ ჩვენ გავხდებით მომსწრე არამარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში. თელი მსოფლიოს მასშტაბით. ხო, როგორ მოხდება გარკვეული მნიშვნელოვანი ცვლილებები, ესეც არ არის რადიკალური ცვლილებები, ანუ ახალი არ არის ეს ჩვენთვის, თუმცა გაგრძელება იმ ამბების, ისე ვამბობ, რომელიც დაწყებული იყო თებერვლიდან აპრილის და ეს იანვარში, ანუ საბოლოოდ ამოვისუნთქებთ და მთელი მსოფლიო ჩვენთან ერთად მოიშვება და კარგი პერიოდი დაიწყება, თუ უბრალოდ ჩენელდება ეს ცუდი პერიოდი? ძალიან დიდად მინდა რომ თქვა ბედნიერების განწყობით, რომ ესე იქნება. მე მინდა და ვაგის მოსმენა, მაგრამ ეგეც ვიცი რა ვერ. როგორ არის ისეთ ეს ყველაფერი, ეს გამოსჯერ არის იმპულსები, კონკრეტულ იმპულსებს იძლევა და როცა უკვე ერთიანად ეს ყველაფერი გადაივლის, ცოტა-ცოტათი შორს არის, ჯერ ამაზე არ ვისაუბროთ, ყველაფერი წინ არის. ამიტომ ვიყოთ ფრთხილად, ნახეთ პოლიტიკური მიმართულებები რატომ გამოვყავი და მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა მომდის ამ ბოლო პერიოდის მანძილზე, განსაკუთრებით იმის შემდეგ, რაც საქართველოში საზღვრები გადაიტვირთა. კი ბატონო. სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები და ჩვენს ქვეყანაში ცდილობენ შემოსვლას და დამკვიდრებას, ხო ძალიან ბევრი მონაწერი უთვალავი რომელი და შინაარსი ყველასი იყო ეს რამდენად კარგი არის ეს ყველაფერი საქართველოსთვის, საფრთხეს ხო არ წარმოადგენს, რა უნდა გავაკეთოთ აი ამ შემთხვევაში, როგორ უნდა მოვიქცეთ და იცით რა არის, რომ ეზოთერიკა ამ ყველაფერს ცოტათი სხვანაირად უყურებს, არაპოლიტიკურად, არამედ რა თქმა უნდა ჩვენი რადიოც დიახაი აპოლიტიკური არის, სწორედ ამიტომაც ძირითადად უფრო არ სოხობს, გავს კითხვებს, მაგრამ ამასთან დაკავშირებით მე პირადად ჩემი აზრი მაქვს, არ ვიცი ხარ ჩამქოლოდ ხალხნო, მაგრამ რატომღაც მე ვთვლი რომ თუ კი ჩვენ რაღაცით დავეხმარებით ადამიანებს და გვერდში დაუდგებით, ამაში არის რამე ცუდი. ხო, ნახეთ როგორ არის, ამიტომ მე ვუპასუხებ ყველა იმ ადამიანს, ვინც მსგავსი კითხვა გამიშვა. აი ეზოთერიკის მხრიდან როგორ გამოდის? რა თქმა უნდა, მე არ ვარ
ასევე მიკერძოებული არც ერთ მიმართულებას, მხოლოდ ეზოტერიკას. და შესაბამისად, ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანისთვის, რომელიც თავის ქვეყანას ტოვებს, როცა მას მის მიწას, მის გამომკვება ადგილ საფრთხე ექმნება, ეს არის იმ კონკრეტული ადამიანის დანაშაული და შეცდომა. ამ დროს მიწა მიწის ენერგიები, სამყაროს ენერგიები ამ ადამიანებს აზიანებს, ანუ მათ უბრასდება. ძალიან მარტივი ფორმით მინდა რომ ვთქვა, ამას უფრო კრიტიკული ფორმები აქვს, მომავალში ვითარდება. ყოველთვის როცა ვინმე ომში იმალება, ვინმე ომში თავის მისიას, თავის პიროვნულ პირველ საწყის მოვალეობას გაურბის, რომ თავისი მიწა, თავისი ახლობლები, თავისი ოჯახი დაიცვას, ის ყოველთვის მიწისგან შერისხული, ანუ ესე რომ ვთქვათ, ოდნავ დაწყევლილი ხდება მისი ეს ვთქვათ სისხლი. შემდეგ ეს ადამიანები ვერ ხვდებიან მათ შთამომავლობას, მათ მომავალს, რატო ექნება პრობლემები, ვთქვათ ამის გამო არის ხოლმე შეცდომა და ჩვენ ვიცით, რომ ეს საკმაოდ მკვეთრად გამოიხატება. მნიშვნელობა არ აქვს ამას, ვინმე გიჟის ხელი ურევია და ვინმე გიჟმა გადაწყვიტა, რომ ეს ომი უნდა ყოფილიყო, თუ არა, ამას ჩვენ არ ვეხებით, რამდენად სწორია, რამდენად არასწორია, ვისი ბრალია, ვისი ბრალი არ არის, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ყველამ უნდა დაემკვიდროს იმ ქვეყანას და იმ, ესე ვთქვათ, იმ მოვალეობა უნდა შესრულოს, სადაც ის ცხოვრობს, ჭამს, სვავს, იკვებება, მრავლდება, ცხოვრობს და უფლება აქვს, რომ იქ თავისი რეალიზება. თუმცა ვინც ეს მიიღო, ეს გადაწყვეტილება ვინც მიიღო და აი რიგებით გასმართლოს და შემოდიან საკმაოდ დიდი რაოდენობით, აი ჩვენ მასში როგორ უნდა დავხვდეთ ამ ადამიანებს? შესაბამისად გადავდივართ უკვე მაგსაკითხზე. ჩვენ რა თქმა უნდა, როგორც ქრისტიანები, როგორც მართლმადებლები, ვუწოდებთ, ესე ვთქვათ, დახმარების ხელს, ვუწოდებთ მათ ამ შემთხვევაში, მაგრამ ეს არ არის ომი, ხო? მათ ისინი გამორბიან საიდან? ეს ძალიან კარგად გასაცნობიერებელია. პირადად ჩემთვის მსგავსი მართლმადებლები საკმაოდ ნორმალურად აღიქმება, მაგრამ ამან შეიძლება გამოიწვიოს გარკვეული ნეგატიური შედეგები ჩვენთვის. ჩვენთვის უბრალოდ აი ამ ოქტომბერიდან დეკემბრის პერიოდამდე. ამიტომ მაქსიმალურად ვთხოვოთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, რომ არ აყვეს და ქართველებს. ქართველებს. ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ ცხოვრობს და არ იყვნენ იმ მუხტის გამზიარებლები, რომელიც იქნება მართული ნოაგრესიული, არასწორი ფორმისკენ აი ამ ადამიანების და ამ ხალხის. დიახ, სწორედ მე ამის თქვა მინდოდა ახლა, შეიძლება ცოტა მას თავიანთი გაჭიროება ეყო. კი ბატონო, გეთახვები. ერთია მათი პრობლემა ის, რომ არ უნდა დატოვონ თავიანთი ქვეყანა, მაგრამ მეორე ალბათ ჩვენ მართლაც უნდა გავითვალისწინოთ ის მომენტი, რომ აგრესიის გარეშე. პრესის გარეშე. შევხვდეთ მას. ეს იქნება ქართველი თუ სხვა ეროვნების წარმომადგენელი და ეთანხმება თუ არა მის ლიდერს, ეთანხმება თუ არა მის, ასე ვთქვათ, მამას, იმ სახელმწიფოს წარმომადგენელს, ვინც არის, მას მნიშვნელობა არ აქვს. უნდა დაემორჩილოს მისი მოვალეობა მიწის მიმართ, უნდა აღასრულოს. რაც შეეხება ამას, ყველა რელიგიაც ესე უყურებს, რომ ადამიანი, რომელიც გარბის აი ამ დროს, არ აქვს მნიშვნელობა რა მიზეზით, რა მიზნით, რატომ. ნამდვილად არ აქვს ამიჯერად. ხო, ეს არის სხვა გვარი, სხვა სისხლის წარმომადგენელი და ყოველთვის რაღაცას საფრთხე იყო, ეშინოდათ და ერიდებოდნენ, რომ მათ ქვეყანაში მსგავსი აქტივობები დაფიქსირებული. ჩვენ ახლა ცხოვრობთ განსაკუთრებულად შეცვლილ სამყაროში, ამიტომაც კი ბატონო, სტუმრად მივიღებთ ყველას. აბარა. და შესაბამისად სტუმარ მას პინძლობა კი ვიცით ჩვენ. ვეცადოთ რომ, ხო, ვეცადოთ რომ ამ ყველაფერს ის აგრესიული ფორმები არ მოყვეს, რაც შეიძლება. იქით რომ არ გამოვიწვიოთ, გასაგებია. და ზოგადად ახლა ჩვენ აი ამ მიწის თემას შევეხეთ და ემიგრანტობის შემთხვევაში ხომ არ არის მსგავსი, ანუ ხომ არ უნდა იგივე ადამიანი, რომელსაც აი აქ საშინაო გაჭირვებაში თუნდაც ცხოვრობს და გადაწყვეტილი აქვს საქართველოდან წასვლა, იქნება და ამ ადამიანებმა მაინც პირველ რიგში ჯერ ეზოთერიკოსთან გაიარონ ეს თემა, რომ მას რამდენად მიიღებს სხვა ქვეყანა. ხომ არის რომ ზოგს უმართლებს, ზოგს არ უმართლებს. ეს ფაქტორად ხო გაქცევა საკუთარი მიწიდან და საკუთარი ქვეყნიდან. ხო, მაგრამ ეს არ არის
მიტოვება ბრძოლის დამალვა და გაქცევა და პასუხისგებლობიდან ხო ემიგრაცია ეს არის გარკვეული სირთულეების გადალახვა და დაწყება იმ საქმიანობის რომ შენ ქვეყანას სხვა ქვეყნის რესურსით შეეწიო ხო საინტერესო ანუ შენ ხდები გარკვეული დამხმარე შენი ქვეყნისთვის რაღაც მდგომარეობაში მაგრამ ამას აქვს თავის გამოვლენები ეწყებათ ხშირად დეპრესია აგრესია ნეგატიურ ენერგიებში ვარდებიან ხო სტრესული გარემოს ყველაფერი მათ ფსიქოლოგიას ფსიქოემოციურ მდგომარეობას აფრკოლებს ენერგია იკეტება ჯანმრთელობის პრობლემები ეწყებათ და საკმაოდ რთულია თუ თქვენ ემიგრაციის 9 თვის შემდეგ ხვდებით რომ ამ ქვეყანამ ვერ მიგიღოთ ეს ძალიან მარტივად გამოდის და ჩანს ხოლმე რომ თქვენ ხდებით ცუდად გაქვთ შიშები ფობიები და შემდეგ არ ხართ ბედნიერი არ გრძნობთ აშკარა ცვლილებას დამჯერთ ეს არც თქვენი აკაური ოჯახისთვის იქნება კარგი იმიტომ რომ ცვლილებებს დიდად ვერ შეატყობთ და ბევრი ემიგრანტი მათ შორის ჩვენთან კონსულტაციის დროს ამბობს რომ აი 10 წელია უკვე აქ ვარ მაგრამ ვერაფერი ვერ ვქენი ისეთი რომელიც დაეთყობოდა ან იქ ჩემს ოჯახს ან აქ მე აი ნახეთ 9 წლის მანძილზე არის ადამიანები რომელიც მიდიან 2 წლით და მალევე შეძლებენ ყველაფერს და ასე შემდეგ თუ ესე გრძელდება ყოველთვის ჯობია რომ ან გადახვიდეთ და შეცვალოთ სხვა ქვეყანა და ესე ვთქვათ შეიცვალოთ ადგილი ან ამ შემთხვევაში ყველაზე ცუდ შემთხვევაში თუ გინდათ ესე ვთქვათ დაბრუნდეთ უკან. ან ძირითადად მაინც ესეკი 9 თვე არის, ხო? 9 თვე არის. თუ თქვენ ძაღლები არ გიყეთ, მეზობლები არ გეჩქვებიან, გარეთ როცა ხართ, მარტივად კომუნიცირებთ ხალხთან, ადულად, ასე ვთქვათ, თქვენ ჯანმრთელობა არის სტაბილური, ფინანსური ენერგიას იყენებთ სწორად, ან მაშინ ქვეყანა მიგიღოთ, მისიანი ხართ, მისი წევრი ხართ. ხო, თუ ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი არ მოხდა და ყველგან ბრძოლის რეჟიმი გიწევთ, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ ქვეყანა ვერ მიგიღოთ და სწრაფად აი ამ დროს ორი ვარიანტი არსებობს, ორი შესაძლოა ალბათობა. პირველი ეს არის მიწის მიღების რიტუალი, რომელსაც ესე ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ემიგრანტებს ყველა სჭირდებათ ეს, სადაც არ უნდა იყვნენ. და მეორე ეს არის, ესე ვთქვათ, გადასვლა შერჩევა იმ ადგილის, რომელიც მის ხასიათთან, მის ენერგიასთან, მის წარმომავლობასთან ყველაზე ახლოს არის. და შესაბამისად ნახეთ დავაკვირდეთ თუ ჩვენ საქართველოსში იმდენად ცუდად არის ან ჩვენი ოჯახი იმდენად ცუდად არის რომ არ ფინანსებულა გარ ჯანმრთელობის მდგომარეობა გვახარებს გვაქვს მუდმივი დაუსრულებელი პრობლემები ქაოსი ხედავთ რომ ჩვენი ოჯახის გემი იძირება აი ამ შემთხვევაში ხო ეს გადაწყვეტილება მათ შორის შეიძლება ჩაითვალოს აბსოლუტურად სწორად იმიტომ რომ შენ პასუხისგებლობას იღებს საკუთარ თავს და იწყებ ამ ყველაფრის გადარჩენას მაგრამ ნახეთ უნდა დავფიქრდეთ რატომ მოხდა ეს ყველაფერი რატომ დაიწყო ჩვენმა ოჯახმა ესე ცირთულეებში ჩასვლა რატომ იმის და მიუხედავად რომ შეიძლება ლამაზი ვარ იმის და მიუხედავად რომ ფინანსებიც მაქვს განათლებულიც ვარ ვერ დავოჯახდი ვერ ჩემნაირები ხო რატო შეიძლება რომ ვერ გათხოვდნენ ვერ დაოჯახდნენ პარტნიორი ვერ იპოვეს კითხვა ხო ჩდება ლოგიკური ხო იმის და მიუხედავად რომ მაქვს ძალიან ბევრი ეს ვთქვათ დამადასტურებელი საბუთი ჩემი სწავლებისა მიღებულმა განათლება ვარ ძლიერი ენერგიულია შემელია კონკრეტული სამუშაოს შესრულება რატომ ვერ ვიწყებ მუშაობას ამ კითხვას ხო უსვავთ საკუთარ თავს აი აქ უკვე რჩება ენერგეტიკული პრობლემები რომლის გამოსწორებაც საჭიროა და არა გაქცევა მაშინ მე როგორც მივხვდი გაქცევა ამ შემთხვევაში საზღვარგარეთ წასვლა ზოგიერთი ადამიანის მისიაც კი არის ამიტომაც ეს ერთპირო ესე ვერ განსაზღვრა ანუ ბევრს აქვს დაბადების წელშია ეს მისია ბევრს აქვს დაბადების თარიღში ის რომ მას იმისთვის რომ განვითარდეს მეტი სარგებელი მეტი სიკეთე მოუტანოს თავის ოჯახს თავის თავს თავის მომავალს მისთვის ესეთი გამოცდილების ფორმა, მისთვის ესეთი თავგადასავლების ფორმა არის აუცილებელი. ის იქ პოულობს უფრო ჰარმონიას, სიმშვიდეს, ბედნიერებას და ასე შემდეგ. კი, ეს დაბადების თარიღში ჩანს და ვეუბნებით, რომ ადამიანები არის შენ ადგილი არ უნდა დატოვო არაფრით, შენ აუცილებლად უნდა წახვიდე მაგალითად აი აქ და აქ უკეთესი იქნება. ესეთი შემთხვევები არის. იგივე ვამბობ ჩვენს ესე ვთქვათ მეზობელ ქვეყნებიდან ახლა შემოვალ ადამიანზე, ხო, მათ აქ დახვდებათ ყოველ შემთხვევაში არა
კომფორტული გარემო და აი ამ არაკომფორტულ გარემოს კიდე რომ ჩვენი აგრესია დავუმატოთ, არ იქნება ამ შემთხვევაში სწორე ჩვენი მომართვა იყო ხა ჩვენი გადაცემის ფარგლებს და იმედი მაქვს გაითვალისწინება ჩვენი მაყურებლები, ჩვენი მსმენელები. და ხო, ჩვენ იქ ხშირად არის ხოლმე ისეთ რაღაც გაღიზიანება, რომ მათ არიციან ჩვენი ქვეყანა, არიციან ჩვენი ტრადიციები, არიციან ჩვენი ეს თქვა ისტორია, რაღაცები გონიათ, აი ჩვენ სიკეთით შეგვიძლია ყველას გავაგებინოთ. ვინ ვარ ჩვენ? მე სწორედ მადვარ, რომ ალბათ სიკეთი ჯობია ისევ ყველაფერი გააგებინო ადამიანებს. იმიტომ რომ საქართველო ამ მდგომარეობაში უნდა გადარჩეს და ის არის, ნამდვილად არის ბეწვის ხიდზე და ეს ბეწვის ხიდი უნდა იყოს ძალიან გამყარებული იმ გონივრული გადაწყვეტილებებით, რომ ყველა მოახერხოთ აი ამ ურთულესი მდგომარეობისთვის, რომელიც მსოფლიოში და არა მარტო კონკრეტულ ქვეყნებში. და უფრო რთული გველოდება, ესე იგი ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი, ხო? ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერი, ეს არის კარ, მოდეს თქვათ რთული პერიოდი, როცა უკვე მოქმედებები შედის ძალაში. ანუ თუ აქამდე მიძინებული იყო, ჩვენ ამას ვხედავთ ხოლმე ალგორითმში სამყაროს განვითარების პროგნოზს, როცა ვაკეთებთ ხოლმე წლების, ხო? აი ეს პერიოდი მიჩნეული, ანუ მეათე თვიდან დეკემბრამდე, რომ ცოტათი სირთულე. ეს იმას არნიშნავს კიდევ ერთხელ ამბობ, რომ იქნება ძალიან ბევრი მწერლები, ბევრი არის შეშინებული და ამიტომ მინდა რომ ეს ეთერი გამოვიყენო ამისთვის, იმიტომ რომ ახლოა რომ შიმშილობა იქნება თუ არ იქნება შიმშილობა, ამის ნუშეგეშინდებათ, ყველა პროდუქტი იქნება და ჩვენ გვექნება იმის შესაძლებლობა რომ გადავრჩეთ და ვიყოთ კარგად და არა მგონია რომ ეს ესეთი რადიკალური ფორმით საქართველოს შეეხოს, უბრალოდ ვიყოთ მშვიდად, ვიყოთ გაწონასწორებულები, დაალაგებულები და გარკვეულად მივენდოთ იმ პროცესებს, რომელიც მიდის მაქსიმალურად ფრთხილად, იმიტომ რომ საფრთხე არის. და უახლოეს პერიოდში ჩანს კიდე ვთქვა დიდი ნაკადის ისო შემოსვლა საქართველოში თუ არის რაღაც პერიოდი? როცა შეიძლება საქართველოდან გასვლა უფრო ფიქსირდება. ბევრად ამ ასე ვთქვა არსებული ადამიანების რაოდენობის იმის და მიუხედავად რომ მე ვხედავ ამ პერიოდს არ მინდა რომ დავასახელო, საფრთხე საქართველოსთვის იმდენად ეხლა არ დგას, რამდენადაც შეიძლება შეექმნას არასწორი გადაწყვეტილებებით. უბრალოდ აი ამის თქმა მინდოდა. ეხლა ჩვენ დავინახავთ, რომ ეს ორი ქვეყანა, რომელიც ეხლა იბრძვის ერთმანეთში, მნიშვნელობა არ აქვს, რატო ისე ვინორებს, ჩემი მიმეხება და ჩემი თემა არ არის ამაზე სხვები ისაუბრებენ. თუ საჭირო იქნება, მათი ეს დამოკიდებულება გრძელდება ზუსტად აი ამ პერიოდში, ოქტომბრიდან დეკემბრამდე. იმედია, ვისაც ეხება, სწორი გადაწყვეტილებებს მიიღებენ. ალბათ. მე მიხარია, რომ ყოველ ოთხ შაბათს აი ამ 1 საათის განმავლობაში ჩვენი მსმენელების და მაყურებლის გვერდზე ვართ. გაიხარი. ნახეთ, ჩვენ ვისაუბრეთ აი ამ სირთულეების პერიოდში, როცა მოდის, მაგრამ ინდივიდუალურად, ანუ რო შევხედოთ ადამიანებისთვის, ვინც ახლა გვისმენენ, გვიყურებენ და მომავალში გვნახავენ, ეს არის პერიოდი, როცა წარსული შეცდომები შეგვიძლია გამოვასწოროთ, გადავგეგმოთ ჩვენი მომავალი იმ მიღწევებით, რომელიც გვექნება. ამ პერიოდის მანძილზე წარსულდნენ ადამიანები, მოვლენები, ვალები, ვალდებულებები, შეპირობები, რომელიც მიცემული გვაქვს და ასე შემდეგ, მეტწილად გაიღვიძებს, დაბრუნდება და ჩვენ უნდა გავცეთ ამ ყველაფერს სწორი პასუხი. არ უნდა გადავიტანოთ ეს ბარგი, ეს სიმძიმე მომავალში, არამედ შევეცადოთ, რომ ის რისი დახურვის, დამთავრების საშუალებაც გვაქვს, რაც ხელი შემშელია, ტოქსიკურია, მათ შორის ურთიერთობები, ან რაც დასამთავრებელი გვაქვს, მოკლედ დავამთავროთ და წარსულიდან კიდევ ერთხელ არ გადავიტანოთ მომავალში ის პრობლემები, რომელიც გვაქვს. მე შემდეგ გადაცემაში აუცილებლად გასწავლით, როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი რიტუალური მოქმედებებით და დღეს ჩვენ შევეცდებით უკვე რომ იმ კონკრეტულ ადამიანებს უპასუხოთ კითხვებზე, რომელიც მოგწერენ, დაგვირეკავენ და აბა ბედნიერები გავისაუბროთ მაშინ ჩვენს მსმენელებს. საღამშედობის. გამარჯობათ, კილოცალთალავერდებას რავას და ეს ჩვენს ასევე დიდი მადლობა. დღეს მაინც
ეს დაგილაპარაკო და მოგეფერო, როცა სიმღერების მიცხნეს, რომ ვერასდროს ვერ გამოვდივარ. მადლობა. მეც გეფერები ძალიან ბევრს გილოცავ დღევანდელ დღეს და მიხარია რომ გაგიმართლად. დიახ, დიახ. მე მაინტერესებს ერთი რამ. აი მართალია, უნდა მივიღოთ სტუმრები, როცა სტუმარი ღვთისაა გამიგონია, მაგრამ აი ჩვენი ქვეყნიდან რომ გარბიან, როცა სამსახურებიც აქვს, სადღამ ირბიან. რატომ მიდიან? მე მგონი რომ ეს აურა თავისი მიწაწყლის უფრო უკეთესია ვიდრე სხვა ქვეყანაში შეკეთება თუ აი არ ვეცდა გავარქვა. ძალიან გულიმწკილა რომ გარწია. კი ბატონო, შევეცდებით რომ გიპასუხოთ. მადლობა. მაინტერესებს, დიდი მადლობა. ნახვამდის, კარგად გაანდებოდეთ, ნახვამდის. როგორც ვახსენეთ, ჩემი სოციალური ქსელი მონაწერები გაჯერებული ამჯერად მსგავსი მონაწერებით, ეს ტალღა წამოვიდა და ამიტომაც დავიწყეთ ამ თემით საუბარი. ხო, ნახეთ, ჩვენი ქვეყანა იმის და მიუხედავად სადაც შენ დაიბადები, ესე სწორი უფრო, ხო, იმ ის მიწა შენთვის უფრო პროდუქტიული, ჯამრთელი, წარმატების მომტანი და ასე შემდეგ ხდება. მაგრამ როცა შენ რეალურად ფაქტიურად ხედავ, რომ ირგვლივ არაფერი არ არის ისეთი, როგორიც შენ გინდოდა რომ ყოფილიყო და მიწაც გაზიანებს, ბევრი შეცდომები დაუქროვდა შენს წინაპრებს, გირთულდება რაღაცეების მიღწევა, არ გამოგდის წარმატების გამყარება და ასე შემდეგ, შენ გიჩდება ორი აზრი, ორი მეთოდ შეგვიძლია მარტო. პირველი, გამოასწორო ეს ყველა პრობლემა და დაიწყო ახალი სასახლის შენება, ახალი ზღუდეს, რომელიც შენი სახლი იქნება და ენერგეტიკული ძალა და საგვარეულო სიძლიერე, და მეორე არის, რომ წახვიდე სხვაგან და ისევ დაიწყო ახალი ცხოვრება, ხო, ახალი ფურცლიდან. რა თქმა უნდა, ჯობია დაიწყოთ აქ ამ ახლის შენება, მაგრამ როცა რესურსის ნაკლებობას განვიცით, ალბათ აი ამიტომაც გარკვეულად. მაგრამ ისე აღნიშნავ, რომ ყველა ადამიანს ეს არ ეხება, ზოგისთვის მისიაში წერია, გამოსახული არის მის დაბადების თარიღში, ენერგიაში, რომ ის აუცილებლად უნდა წავიდეს და დატოვოს. მაშინ ჯობია, მე ვფიქრობ, თუ კი ადამიანი გადაწყვეტილებას მიიღებს და ხვდება, რომ აქ არაფერი არ გამოსდის და უნდა მაინც და მაინც რომ წავიდეს და სხვაგან ცადოს ბედი, ალბათ აჯობებს, რომ პროფესიონალ ადამიანს მიმართოს, თქვათ, იგივე გამოიკვლიოს, რომელი ქვეყანა იქნება მისთვის, ალბათ ყველა ქვეყანა არ იქნება, ხო? კარგი მისთვის და შესაბამისად აი ამ დაკვალიანების შემდეგ გადადგას ეს ნაბიჯი, იმიტომ ძალიან ბევრი მინახავს, ჩადიან და შემდეგ კიდე უფრო წუწუნებენ. ან შეიძლება ეს ცუდი აურაც მიყვებათ, არის, ხო, ეგეთი მომენტიც ალბათ. რა თქმა უნდა, ვეთანხმებით ქალბატონს, რომ იმ ქვეყნის აურა, რომელშიც ჩვენ დავიბადეთ, მეტწილად უკეთესია ხოლმე, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ თუ ჩვენ არ გამოვასწორეთ ის პრობლემები, რაც გვაქვს, ეს ქვეყანა ჩვენთვის გახდება სასარგებლო პირიქით, შეიძლება უარეს დღეში ჩაგვაქტოს მხოლოდ იმის გამო, რომ გამოვასწორებთ. ამის აღქმა ძალიან მარტივია, ხო? როცა ჩვენ ხედავთ, რომ აი იგივე თუნდაც ბიჭები ადულად ერთნაირად გარდაიცვლებიან, არჩნდებიან, მუდმივად გვარი მთავრდება, თავის თქვა განვითარებას კარგავს. აი ესეთი სიმბოლოები, როცა სახლი საფუძველი ირღვევა, კედლები ინგრევა, კონფლიქტები არ მთავრდება და ასე შემდეგ, ეს ყოველთვის არის პრობლემატური. მაგრამ როცა ჩვენ ამ ყველაფერს დაღვიქვავთ და ვიწყებთ ამას უზრუნვას და ისე ვამბობ, რომ ეზოტერიკა ეს არ არის ერთადერთი გზა, ეს არის მხოლოდ ერთ-ერთი გზა, რომელიც ჩემთვის ნაცნობია და ჩემთვის თქვა უფრო შემელი ამაზე ვისაუბრო და მაყურებელს რეკომენდაციები მივცე, თუმცა არის ძალიან ბევრი საინტერესო გზა, რომელსაც შეიძლება ეს პრობლემები მოგვარდეს. და ისე ამაზე ჩვენ ახლა წინა გადაცემის დროს საუბრობდით იგივე წყევლაზე და ჯადოზე. ადამიანი, რომელიც აი დაწყევლილია, რომელსაც არის გაკეთებული ეს ჯადო, ხო, თუნდაც. კარგი, აქ არ გამოსდის არაფერი და თქვათ არ მიმართა იგივე ისე მივდივართ იქამდე პროფესიონალს, ვინც თქვათ შეეცდება რომ აი ეს წყევლის თემა მოაგვაროს, საგვარეულოს წყევლა იქნება თუ ჯადო იქნება. აი ამ შემთხვევაში უბრალოდ გადაწყვიტე რომ წავიდე და სხვაგან მოსინჯოს თავისი ცხოვრება. მაინც ხوار გამო, ანუ ეს პრობლემა
მა ეს წეულა და ეს ჯადო სხვა ქვეყანაში ხო იმოქმედებს მასზე ანუ აი უცნაურესად ის არის რომ ჯადო თუ აღიღებთ ხო ანუ ან საგვარეულო წეულა სხვა ქვეყანაში როცა ადამიანი მიდის ჩერდებ მართლა კი რაღაც დროით არასულ რაღაც დროით წეულა არა წეულა არ ტოვებს ადამიანს წევით ზემოქმედება მაინც გრძელდება მაგრამ მსგავსი მაგიური ზემოქმედებები რომელიც ფუძესთან სისხლთან ქვეყანასთან მიწასთან კავშირში არის და ესეთი ბევრია ის ჩერდება ცოტა ხნით და რა თქმა უნდა 1-2 წელი ადამიანს აძლევს საშუალებას ამის გარეშე იცხოვროს მაგრამ მერე ისევ ბრუნდება გავესაუბროთ კიდევ სმენელს შემდეგ გამოვიკითხოთ უკვე SMS-ები ვი გაგვეთიშა კარგით 27 10 1965 წელი როდის გაბედნიერდება ინტერესებს როდის გაბედნიერდება ან დაუჯახდება სკოლისმოს ალბათ. კი, ალბათ. ნახეთ როგორ რაღაცა არის დადებითი პერიოდი აქვს. შემდეგი 2 წლის მანძილზე 2023 წელი და 2024 წელი მისთვის არის საკმაოდ დადებითი პოზიტიური პერიოდი, რითაც შეუძლია რომ თუ რა მიზანი აქვს, მისაღწევი და სურვილი აქვს, რომ ეს თქვა აისრულოს, ამ პერიოდში მეტი წილი არის ალბათობა მიაღწიოს. და აი მსმენელიც საღამშვიდობის. საღამშვიდობის, გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან მიყვარხართ, ყოველთვის გიყურებთ. დაიხართ. მადლობა. 1961 იანვარი ჯანმრთელობა 1961 იანვარი 22 იანვარი ჯანმრთელობა რა მიმართულებით გაინტერესებთ? რა ვიცი, ჯანმრთელობა ზოგადი პროსახსრების პრობლემა მაქვს და ცოცხალსახსროვანი სისტემის პრობლემა. კარგით. დიდი მადლობა. ნახვამდის. დაიხარეთ, მადლობა თქვენ. ნახოთ. ხო, ამ ადამიანის ენერგეტიკა, ვინც ახლა დაგვირეკა, არის საკმაოდ დაზიანებული ნეგატიური სტრესული ზემოქმედებით, რაც მის ირგვლივ ხდება. ხალხურად ეძახიან ხოლმე თვალის ზემოქმედებას, მასთან ძალიან აქტიურია და სხვადასხვა ნეგატიური ზემოქმედებები ხა არ ჩამოთვლი. ის ძალიან იზიდავს სხვა ადამიანის ემოციებს, შეგრძნებებს, ჯანმრთელობის პრობლემებს მათ შორის და შეუძლია რომ თავის თავზე გადმოიტანოს ისეთი რელაქსატორი უნარი აქვს, ხო? რელაქს უკეთებს სხვა ადამიანებს, მაგრამ ალბათ სამწუხაროდ არ იცის როგორ განთავისუფლდეს ამ ენერგიებისგან, როგორ დაიცვას თავი, როგორ მოახერხოს რომ შემდეგ ეს სიცუდეები მასში არ დაჭერს. დარჩეს, ამიტომაც ჯანმრთელობის პრობლემა მისი თანდათანობით ზიანდება და გახსოვდეთ, რომ ეს თქვენი პრობლემები არ არის, არის იმ ადამიანების პრობლემა, ვინც ირგვლივაც შეიძლება თქვენ ხართ და გაიხსენეთ ახლა ვინ არის თქვენს ირგვლივ, ვისაც პრობლემები იცავს. გიშერი რისთვის? ყველაზე სუსტი ენერგეტიკული დამცავია. აა, სუსტი, ხო? სუსტი ერთგვარი ბავშვებისთვის საკმაოდ კარგი, მაგრამ ესეთია გაჩნია. ეს უფრო ზრდასრულ ადამიანებს ზოდიაქო და დაბადების წლის მიხედვით უნდა შეიძლება ალბათ, ხო? კონკრეტულად ეს ზრდასრულ ადამიანს თავის ენერგეტიკა გააჩნია და მისი დამცავი უნარი და თვისება უნდა იყოს შერჩეული პირადად. ამიტომ გიშერი ესეთი უნივერსალურია, იმიტომ აღიქმება, რომ არის მსუბუქი თუ სარგებლობს. არ მოგიტანს, ზიანსაც არ მოგკრის, ხო? და შესაბამისად ეს უნარი აქვს გიშერს. მოგესალმებით 1980 წელი 1980 პირველი ივლისი 42 წლის როგორი იქნება 2023 წელი ჩემთვის? დიდი მადლობა, ინგა ქვია.
ქალბატონ ინგას შეგვიძლია ისეთ რაღაც ვუთხრათ, რომ 2023 წელი ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია მისთვის, იმიტომ რომ მაგ მოუწევს ისეთ სირთულეებს შეეჭიდოს, რომელიც არის პასუხისგებლობის ახალი მიმართულებით აღება და შესაბამისად მას მოუწევს დააკავშიროს რაღაცები ერთმანეთს, რაც აქამდე ვერ უკავშირდებოდა. წარმატებული პერიოდია სამსახურებრივად, ბიზნესის კუთხით, თუ რამე ახალის დაწყება სურს ან უნდა, შესაბამისად ამისაც კარგია ის ჩანაფიქრები, რომელიც აქამდე ჰქონდა და მას კონკრეტული ფორმა რომ მიეცეს, გაიზარდოს მის საქმიანობა, წარმატებული გახდეს, საკმაოდ კარგი პერიოდია. ამიტომაც ნახეთ, ესე უნდა დააკვირდეს, რომ ქალბატონი ეს პირველი თვე, ან იანვარი 2023 წლის, თუ რა პრობლემებსაც უჩვენებს, იმიტომ რომ ეს პერიოდი მისთვის კარმული არის და ისე ვთქვათ გარკვეულ სირთულეებთან არის ასოცირებული, აი ამ ყველაფერზე უნდა გაამახვილოს მთელი წლის მანძილზე ყურადღება და ნახოს რას უნდა მიაქციოს ყურადღება. აი აქ გამოვლინდება დეტალ პატარ-პატარა მოვლენებით ის სირთულეები, რომელიც შემდეგ უკვე 2 წლის მანძილზე მას ეოდება. თუ ამას აღმოფხვრის 2023 წელს, აღარ შეაწუხებს 2024-ში, ხოლო მარტის პერიოდი მისთვის წარმატებული არის, შეგვიძლია ვთქვათ მე-6 თვემდე, ანუ ეს 3 თვე მისთვის საზოგადო პერიოდია, სადაც მაქსიმალური რესურსი უნდა ჩადოს თავისი ენერგიის, დროის და ასე შემდეგ, რომ სარგებელი მიიღოს. წელი არის კარგი, ესე ვთქვათ, არ არის რთული, უბრალოდ შემდეგი წლის გადაწყვეტილებები იმოქმედებს მომავალ განვითარებაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძირითადად შეეხება საქმიანობას, ძირითადად შეეხება კარიერას, ძირითადად შეეხება მიმართულებას. ასევე ჯანმრთელობის კუთხითაც უნდა გაამახვილოს ყურადღება საყრდენ მამოძრავებელ სისტემაზე და მათ შორის ქალბატონებიდანაც არის ქალურ ჯანმრთელობას. ესეთი ვრცელი პასუხი. ხათუნა, ჭოლოკავა. ხათუნა. 30.09.71 წელი. საბერძნეთში ვიმყოფები 2023, როგორი იქნება ფინანსების და ჯანმრთელობის მხრივ. ბატონ ანზორის როგორ დაუკავშირდეთ ნომერი, გვითხარი, თუფალი იყოს თქვენი მფარველი. დიდი მადლობა თქვენც, დიდი მადლობა. საკონტაქტო ტელეფონის ნომერი გახლავთ 577-21-77 და პრინციპში აქვეც შემიძლია такий месседжот комментарშივე. ხათუნას უთხრათ შემდეგი ამბავი. შემდეგი წელიწადი მისთვის არის ბალანსის პერიოდი, სადაც უნდა იპოვოს შუალედი, ოქროს შუალედი ყველაფერში. უნდა მოახერხოს, რომ მისი მდგომარეობა რადიკალურად არ შეცვალოს, არამედ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა დაიწყოს ისეთი კარგი ცვლილებები, რომელიც მას სჭირდება. მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდები არის ეს წელიწადში, ესე ვთქვათ მეორე თვე, ეს არის თებერვალი, როცა უნდა მიიღოს გარკვეული საჩუქარი სამყაროსგან და შეეხება ძირითადად მის ოჯახს და მის ოჯახის წევრებს. რაც შეეხება შემდეგს, მარტი არის ცოტათი რთული, ასევე მე-6 თვე 2023 წლის არის რთული, ხოლო წლის მეორე ნახევარი უკვე არის ბევრად დადებითი, წარმატებული და კეთილდღეობის მომტანი. ამიტომაც მარტიდან მე-6 თვის ჩათვლით, მე-3-დან მე-6 თვის ჩათვლით, ხომ არანაირი გადაწყვეტილება, მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები არ უნდა მივიღოთ, საქმეები არ უნდა ვიწყოთ, კონფლიქტებში არ უნდა შევიდეთ, უნდა ვიყოთ მშვიდად, მოწესრიგებულად და ასე შემდეგ. წელიწად ესე არის განაწილებული. წლის პირველი ნახევარი მეტწილად უფრო რთულია, მეორე ნახევარი უფრო წარმატებულია. თქვენზე არის დამოკიდებული ამ ყველაფერს, როგორ წარმართავთ და მათ შორის ემოციური ნეგატივმა არ უნდა შეგაშფოთოთ და შეგაშინოთ, იმიტომ რომ თქვენი მდგომარეობა დამოკიდებული არის ემოციურ აღქმასთან და იმ განწყობებთან, რომელიც გაქვთ. ფინანსების გასისხება ან სისხება ან ამ შემთხვევაში ეს ფინანსური მანიპულაციები წლის პირველ ნახევარში შევიკავოთ, ასევე რამე შეძენა არ შეძენა, აი რკა რემონტი არ რემონტი, თუ აი ესეთი წლის პირველი ნახევარი მე-6 თვემდე მაქსიმალურად შეიძლება რომ დააგროვოთ რესურსი, გაამყაროთ თქვენი თავი, დაიწყოთ ასე ვთქვათ სიძლიერის შესვლა და თუ რამე ცვლილების მიღწევა გინდათ, ასევე მარტიდან მე-6 თვემდე არაფერი არ შეცვალოთ.
და საკონტაქტო ტელეფონის ნომერი არის თქვენთან კომენტარში. გამოვაგზავნე, გავისაუბროთ მორიგ რადიო მსმენელს. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით. 1970 წელი 27 მაისი პირადი. 1900 დინასტარ. ვერ გავიგეთ თავიდან მითხარით 1970 27 მაისი. 27 მაისი? დიახ. კი ბატონ, დაოჯახებული არ ხართ თუ ხართ? ვარ. კი ბატონ, ესე გაინტერესებს არსებულ პარტნიორთან პირადული ურთიერთობა როგორ განვითარდება? დიახ, დიახ. მაშინ მისი დაბადების თარიღიც დაგვჭირდება. 1967 26 ნოემბერი. 26 ნოემბერი, ხო? დიახ. კარგი, და კონკრეტულად ურთიერთობა გაინტერესებს თუ თქვენ თანაცხოვრება როგორ განვითარდება? თანაცხოვრება. კარგი, მადლობა. მადლობა, ნახვამდის. მადლობა თქვენ. ნახვამდის. კიბატ, ნახოთ ახლავე ყველაფერი. ხო, ნახეთ როგორი რაღაცა არის ეს ურთიერთობა აი ამ წლის მანძილზე, ანუ უკვე გავლილი წლის პერიოდი. მისთვის იყო საკმაოდ ასეთი გამოცდილების და გადაწყვეტილებების, იმიტომ რომ ეს წელი მათთვის იყო რთული, ორივე წყვილისთვის, გარკვეული დანგრევის პერიოდი, სიფრთხილის პერიოდი, როცა დიდი რადიკალური თუ ეს თქვა ცვლილებები უნდა გაერათ, მაგრამ ეს წელი არ დამთავრებულა, ამიტომ ყველაფერი წინ არის და ეცადონ, რომ თუ რამე უნდა შეიცვალოს, აუცილებლად შეცვალონ, თუ რაღაცას აპირებენ აუცილებლად, ეს თქვა ბოლომდე მიიყვანონ, არ დატოვონ ის სირთულეების, ეს თქვა პრობლემები, რომელიც აქამდე იყო, ისევ აქტიურ ფაზაში წერტილი უნდა დაესვას რაღაცებს, რომ ურთიერთობამ ახალ ფორმატში, ახალ ფორმაში შეძლოს განვითარება. თუ ამ პრობლემებს შემდეგ წელს გადაიყვანთ, ეს ურთიერთობა იქნება ბევრად პრობლემატური, ვიდრე აქამდე იყო. აქ ჩვენ გვაქვს სირთულე დაწყებული 3 წლის უკან და შესაბამისად ეს პრობლემა არის, ვთქვა, მეტწილად გასა კრობი მოსაგვარებელი. შეწყობა აქვთ საკმაოდ ჰარმონიული, საკმაოდ კარგი, აქ არის ოქროს შუალედი, ბალანსი, თუ ერთმანეთის პატივისცემა, თუ ერთმანეთის ნდობა, პასუხისგებლობების სწორად გადანაწილება ხდება, ეს ურთიერთობა ახდება კარგი. თუ ერთ-ერთი პარტნიორი ხდება განსაკუთრებული ლიდერი, მეორე პარტნიორი ამ შემთხვევაში ამ ყველაფრით პრობლემატურ განწყობებში ვარდება, გრძნობს სირთულეს, ვერ უძლებს ამ მგვარ დატვირთვას საკუთარ თავზე, ურთიერთობები იწყებს კუდომას თანდათანობით, ამიტომ ძალიან ბევრი რაღაცა არის თქვენზე დამოკიდებული. ესე რომ ვთქვა, 2023-2024-2025 წელი ბევრად კარგია ურთიერთობისთვის, ვიდრე წინა 3 წელი ბევრად კარგია, მაგრამ გადაწყვეტილება წლის ბოლომდე უნდა მიიღოთ. კარგია, კარგი. გამარჯობა, 25 ნოემბერი. ერთი წუთი. 25 ნოემბერი. 86 წელი. 25 ნოემბერი 1986 წელი. პირადი და ფინანსები აინტერესებს. ნუკა. ნუკასაც შეგვიძლია მიულოცოთ ერთის მხრივ, იმიტომ რომ შემდეგი 2023 წელი ბევრად კი არ რადიკალურად კარგი აქვს იმ სირთულეებთან შედარებით, რაც აქამდე გაიარა, და ამიტომაც შეგვიძლია ვივარაუდოთ და ვთქვათ, რომ პირად და ფინანსური კეთილდღეობა ამ სამსახურებრივ, ხო?
როგორც იქითა. ბევრად წარმატებით და სწორ კაპალაპოტში ჩადგება შემდეგი წლიდან, ამიტომ წლის ბოლომდე ესეთ განახლებები არ იგეგმება, უბრალოდ შემდეგი წლიდან მოემსოს ამ ყველაფრისთვის და შესაბამისად უკვე იანვარი, თებერვალი, მარტიდან ეს ყველაფერი აქტიურ ფაზაში შევა. ანუ კარგი წელი ელოდება 2023. თავარი არის ის, რომ იახსოვდეს ამ ადამიანს, რომ სამართალს არ აქვს ერთიანი ფორმა, ეს არის მიკერძოებული და ყველა თავისებურად მართალია, ამიტომაც დიდად სამართლიან პრინციპებზე ნუ დააწესებთ და ნუ მოელოდებით იმე, რომ ისე მოგეკცეთ, როგორც თქვენ ეკცევით, ისე დამოკიდებულებაში იყოს, როგორც მიხართ, ღირებულებების და ფასეულობების შეცვლა გჭირდება დაუცველობად, რომ არ გაგიჭირდეთ ცხოვრება. დანიშნული ყველაფერი მეტწილად კარგად იქნება. მოდით ერთი SMS სამოვიკითხოთ, შემდეგ სატელეფონო ზარი და უკვე ნელ-ნელა დასასრულს ახლდება ჩვენი გადაცემა. გამარჯობა 25 მარტი 1967 წელი. 26 ოქტომბერს იტალიაში მივდივარ და როგორი პერიოდია წასასვლელადო დონარი. როდის მივდივარო? 26 ოქტომბერს. კარგია. უპასუხოთ თუ გინდათ პარემ ტელეფონსაც თუ კი ბატონო. საღამო მშვიდობის, გაითიშა. 2:37:47:47 კიდევ ერთი რომ ამოვიკითხოთ, გთხოვთ, მე რამდენჯერ მოგწერეთ, არ კითხულობთ. 1967 წელი 27 მაისი. ემიგრაციაში ანზორი, რა ელოდება ამ წელში ფინანსები და ჯანმრთელობაო? დავეხმაროთ ამ ადამიანს, რადგან ბევრჯერ მოგწერა, უბრალოდ ბევრი SMS მოდის, მეკობრებო და შეუძლებელია ყველა SMS სამოკითხო, თუმცა ცდილობთ ყველანაირად. საღამშვიდობის, აი კიდევ გაითიშა. ნახოთაბამ დიდ კიდევ ცადოთ, გაცადოთ ერთმანეთს. ყოველ ოთხ შაბათ შეგიძლიათ შემოგვიერთდეთ 5 საათზე, გადაცემა გზაჯვარედინი. ნახოთაბა ამჯერად თუ გაუმართლებს ჩვენს რადიო მსმენელს, კიდევ გაითიშა. ნუ კიდევ ერთხელ წადოთ. საღამშვიდობის. საღამშვიდობისა. მოგისურვებთ ყოველვე წეთეთ. დიდი მადლობა თქვენს. 1968 წელი 11 თებერვალი. 1968. დიახ. შემდეგ? 11 თებერვალი. 11 თებერვალი. საქმიანობა რას შეეხება? კერავი ვარ. და გაინტერესებთ, როგორ განვითარდება თქვენი საქმიანობა ფინანსების კუთხით? რამდენი ხნის მანძილს? ბატონო? რა პერიოდის მანძილზე გაინტერესებთ? Ну, да, ти. Ам ხეიდან შემდეგი წლები. კარგით, მადლობა. დიდი მადლობა დაგემშვიდობებით. ბედნიერად. შემშვიდობეთ. ნახეთ, აი 25:05. არა, 25 მარტი 1967 უნდა ვუპასუხოთ ჯერ. კი ბატონო. წასვლის დღე 26:10 ძალიან კარგია. კარგად აქვს შერჩეული, ამიტომ პრობლემა აქ არ არის, მაგრამ თვითონ აქვს ძალიან უცნაური ენერგეტიკა, არეული. მოკლედ შეერთება ძალიან უჭირს და უჭირს რეალიზება. ამიტომ მისი ენერგეტიკის დაწყობის გარეშე ნუ წავა, ასე ვთქვათ, ახალ გზაზე, იმიტომ რომ ეს საოცარი დაბნეულობა. და როგორ უნდა დააწყოს ეს ყველაფერი? ხო, ეს ერთგვარად შეგვიძლია ახლა ყველაზე მინიმუმ ვურჩიოთ თილისმა ერთი წუთით. ნახოთ, 25.
მოკლედ ციტრინი ატაროს პირველ რიგში. ციტრინი სანამ წავა მაქამდე შეიძინოს. მეორე ადამიანი 1967-87 05 ემიგრაციაშიო და ფინანსურად როგორი იქნებაო მისთვის ეს პერიოდიო, ხო? კი. ანზორი. წლის ბოლომდე თუ ამბობ, ცოტათი არასანდო, არა მყარი პერიოდია, ესე ვთქვათ, ფინანსური კუთხით, არა აქვს ესე ვთქვათ გამყარებული, ძალიან ისეთი მერყევი პერიოდია, აი შემდეგი წლიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფინანსური მდგომარეობა უფრო სტაბილური ექნება, აი ამ წელს მოიპოვებს, აი ამ სიკეთებს, ბოლოდ მისი ცნობიერება, მისი ენერგეტიკას უჭირს ეხლა იქ იმ ადგილას იმ ქვეყანაში ფუნქციონირება სადაც არის. შემდეგი წლიდან მეტად უკაცრად იქნება, მას აქვს ესე ვთქვათ ენერგეტიკული დარღვევები, დიდი ენერგეტიკა აქვს, უბრალოდ მისი ირგვლივ არიან მოვლენები ადამიანები ან გარკვეული ხელშემშლელი ფაქტორები, რომელიც ხელს უშლის, რომ წარმატებას მიაღწიოს. ასევე ქალბატონს, ესე ვთქვათ 1968-11 ორი, ეს მე ტელეფონის ზარს, რომელსაც უპასუხეთ, შეგვიძლია ვუთხრათ, რომ ფინანსურად სამსახურეობრივად და ასე შემდეგ 2023-2024 წელი ბევრად წარმატებული იქნება. ეხლა ამ წლის ბოლომდე ის გადის სირთულეებს და ეხლა სირთულეები არის, ეს შეება მის ოჯახს შეეხება, მის ირგვლივყოფებს შეეხება და ის შემოსავალი ამ შემთხვევაში არ არის სწორ გზაზე, სწორი მიმართულებით წარმართული, მიმართული, აი შემდეგი წლიდან ბევრად უფრო უკეთეს სიტუაციაში აღმოჩნდება და შემოსავალი უფრო დაუბალანსდება და წარმატებას ბევრად კარგად და ზრიად მიაღწევს, ეცადოს, რომ ვალდებულებები ისეთ რაღაცებზე არ იყოს, რაც მას ესე ვთქვათ ჭრის და ატკენს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეხლა ცდილობს, რომ ამ პრობლემებს გაუმკლავდეს. ესე იგი, ასპიროზას ტელეფონის ნომერი. ვიღაცასთან ერთად მუშაობა, ეცადოს, რომ საკუთარ თავზე გადაიტანოს მაქსიმალურად. იმედიებს გაითვალისწინებენ ჩვენი რადიო მსმენელები, ფიქრობ ამ მომწურავი პასუხები გავეცით ყველა იმ ადამიანს, ვინც მოგწერა იმ რაღაცა გარკვეულ ნაწილს, რაც მოახერხეთ ამ ერთსაც განმავლობაში და მოვიკითხეთ. მადლობა სატელეფონო ზარებისთვის. იქიდა გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი კომენტარებში უკითხულობს ტელეფონის ნომერს ასპიროზის, გახლავთ 577-21-67 და მე ფიქრობ სანამ მართლაც გადაწყვეტა ნუ საქართველოს დატოვება, საქართველოს ფარგლებს მიღება წასვლას, იქ მუშაობას, იქ შრომას, ალბათ აჯობებს, რომ ნუ ეს ჩემი პირადი აზრია და ალბათ გაითვალისწინებენ კიდეც, იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანია, ვინც გეგმავს, ანუ გარდა იმისა, რომ ჩვენთან ჩვენ ქვეყანაში შემოდის, სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები შემოდიან, ჩვენებიც რატომღაც ნუ ღებულობენ ესეთ გადაწყვეტილებას და აჯობებს, რომ ალბათ პროფესიონალთან, ეზოთერიკოსთან იგივე გაიარონ ის თემა, რამდენად სწორი იქნება მათთვის საქართველოს დატოვება, ის რომ თან სწორ ქვეყანაში წავიდნენ და ხო, იქნება და აქაც ქშველიან. 577-21-67 ასპიროცას ტელეფონის ნომერია. ჩვენი გადაცემა შემდეგ 4 შაბათს 5 საათზე დაგიბრუნდებათ ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე და შედავდნენ საღამოს გისურვებ ფანზარ. არ დაიდარდათ.